კამკამა მდინარე შვიდად მიედინებოდა დიდი ხნის წინ გაჭრილ განიერ კალაპოტში. საოცრად სუფთა მდინარეს ბროლის მდინარესაც ეძახდნენ. ისიც ამაყად დაატარებდა ამ სახელს. მდინარის ფსკერზე წყლის სხვადასხვა მობინადრეს სოფელი გაეშენებინათ. მდინარე თავისი გზით მიედინებოდა სოფლის თავზე და უკანტოვებდა მოხუცებსა და ახალგაზრდებს, მდიდრებსა და ღარიბებს, კარგებსა და ცუდებს. მის ფსკერზე პატარა სოფელში ცხოვრება მდორედ და ერთფეროვნად მიდიოდა. სოფლის უცნაურ მარსებებმა დაბადებიდან იცოდნენ ერთი მთავარი წესი, რაც შეიძლება მაგრად უნდა ჩასჭიდებოდნენ რამეს, რომ დინებას უცხო ადგილებში არ წაეყვანა ისინი. ვისაც როგორც შეეძლო და რასაც შეეძლო, იმას ეპოტინებოდა. ზოგი ქვას, ზოგი წყალმცენარეს, ზოგი გამხმარ ტოტებსა თუ გაუფერულებულ ხავს. გეგონებოდა მთელი მათი ცხოვრების მიზანი და აზრია რაღაცას მოეპოტინო და ჩაეჭიდო. ისე ეშინოდათ ჩაჭიდებული ხელები რომ არ გაშვებოდათ, ზოგჯერ გვერდზე გახედვას ან ზედმეტ მოძრაობასაც კი ერიდებოდნენ. ერთი სულიერი ვერაფრით ვერ ურიგდებოდა ამ მორჩეულ მდგომარეობას. დავიღალე ასეთი ერთფეროვანი ცხოვრებისაგან. რატომ უნდა ვიყო სულ ერთ ადგილას მიჯაჭვული და ასე უაზროდ ქვებს ჩაჭიდებული? მე დარწმუნებული ვარ, რომ დინება მიცის საით წაგვიყვანოს. ეხლა მე გავუშვებ ხელს ამ ქვებს და მივენდობი ბროლის მდინარეს. არ ვიცი რამელის, მაგრამ აქ ამ ქვებს ჩაჭიდებული ნამდვილად დავიღუპები. სხვა სულიერებმა დაცინვით გადმოხედეს. სულელო, როგორც კი ქვას ხელს გაუშვებ, დინება გაგიტაცებს და დიდ ქვებს მიგანარცხებს მთელი ძალით. არავინ იცის საით გაგიტაცებს და სად გადაგკარგავს. ისევ გირჩევნია აქ დაიღუპო მოწყენილობისაგან, ვიდრე ქვებს მიენარცხო და ტკივილმა მოგკლას. არავის რჩევას არ დაუგდუხმო. მოიკრება ძალა და გაუშვა ხელი ქვას. გაფიქრებაც ვერ მოასწრო, ისე გაიტაცა დინება. ყველაფერი დატრიალდა თვალწინ, უცებ დიდი ტკივილი იგრძნო. ის ქვას მიენარცხა, მაგრამ დინება გაჩერების საშუალებას არ აძლევდა. მიყავდა წინ და მაღლა, კიდევ რამდენიმე ქვას გამოკრა გვერდი, მაგრამ რაც უფრო მაღლა მიყავდა დინებას, მით უფრო ნაკლები იყო ქვები. ტკივილზე ფიქრის დროც კი არ რჩებოდა, იმდენად საინტერესო იყო ყველაფერი, რასაც ეს სულიერი ხედავდა. ნელ-ნელა დინებასთან ერთად ცურვაც შეძლო. მიხვდა, როგორ აერიდებინა თავი წინააღმდეგობებს, როგორ ახოლოდა დინებას ზევით ან პირიქით, ცოტა ქვევით ფსკერისკენ დაშვებულიყო. ფსკერზე მცხოვრები სულიერები გაკვირვებით უყურებდნენ უცნობს, რომელიც ზუსტად ისეთივეა, როგორც ისინი, მაგრამ ასე თავისუფლად დაცურავს და არაფერს არ არის ჩაჭიდებული. შეხედეთ, რა საოცრებაა. ის მოდახმები ფსკერიდან. ის დაფრინავს. მას შეუძლია იცხოვროს ქვებისა და ხავსის გარეშე. ის ალბათ ჯადოქარია. ვერ მშვიდდებოდნენ ფსკერს ჩაჭიდებული. თავისუფლად მოცურავე სულიერი კი მოთმინებით უხსნიდა მათ. მე ისეთივე ვარ, როგორც თქვენ. ოღონდ მე უფრო მეტი მოვინდომე, ვიდრე მთელი ცხოვრება ქვას მოჭიდებულს რომ გამეტარებინა. მდინარე დიდი სიხარულით გაგანთავისუფლებთ და აგიყვანთ ზევით, მოგაშორებთ ფსკერს, ოღონდ ამისთვის თქვენ უნდა გაბედოთ და მოშორდეთ თქვენს ქვებსა და ლოდებს. თავიდან შეგეშინდებათ, გეტკინებათ კიდევაც, მაგრამ მერე მიხვდებით, რომ სწორედ ასე ღირს დღეების გატარება. თავისუფალი ხელებით და უშიშარი გონებით. მხოლოდ ერთეულები ბედავდნენ საკუთარი თავის განთავისუფლებას და ახალი, საინტერესო ცხოვრების დაწყებას. გაურკვევლობა შიშს ბადებს, შიში კი უმოქმედობას. ქვებს ჩაჭიდებულნი და დამძიმებულნი აღფრთოვანებით ვადევნებთ თვალს წყლის ჯადოსნურ, განსხვავებულ და საინტერესო გზას. მათი ჯადოქრობა კი მხოლოდ მათი არჩევანია და არა რაიმე სასწაული.